აკრძალულია და ისჯება კანონით საარჩევნო მიზნით საქართველოს მოქალაქისათვის ფულის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის დაპირება ან გადაცემა. აკრძალულია და ისჯება კანონით მოქალაქის მიერ საარჩევნო მიზნით მატერიალური ფასეულობის მიღება. ასე დაიწყო ზაფხული. სად მიბრძანდებით შეიძლება რომ მითხრათ? გურჯაანში, რასაც მითხრეს, მე ვარ მძღოლი კაცი. გურჯაანში სად? გურჯაანში თურქეთში მივდივარ, თელავში. თელავში რაზე? ავი ხალხი მიყვავს, მე დაკე გაზში მithქვა. საიდან მიყავთ? დედოფლის წყარო. დედოფლის წყაროდან? დიახ. თქვენ ვინ გიხდით თანხას, რომ ხალხი წაიყვანოთ თელავში? სარიაგის ფულს მიხდიან მე, რავი. ვინ გიხდით ხო და? რავი, მე ვიცი თუ მე არ. თანხა ვინ გადაგიხადათ? კაცი არა ვარ მეტი. კი, მაგრამ ვიღაცამ ხო მოგცათ მე ვერ ვიცნობ მაგეს, რა ვიცი. მიტინგზე მივდივართ. რაზე? მიტინგზე. ვის მიტინგზე? შეხვედრა ნინო ბურჯააძე ჩაფუქს და შეხვედრა. მუშაობთ სადმე? არა მუშაობ. არჩევნებში აგიტატორი ვარ. მაინტერესებს შეხვედრა როგორ იქნება, იქნებ შევხვდეთ ბურჯანაძეს. დავინახოთ. გავიგოთ მისი სტრატეგია რა ხდება, რომ რას გვპირდება და ბავშვები სკოლაში არ არიან დღეს? დღე დაშვენება აქვს. მშობელი რო წამოვიდა, ბავშვიც წამოიყვანა. სკოლა გააცდენინა? შესაბამისად. რატომ? მაინტერესებს, უნდა იქნებ შეხვდეს. პირადად უნდა შეხვედრა და. სად მიბრძანდებით შეიძლება მითხრათ? რისთვის? ბატონო? ბურჯანაძის შესახვედრაზე. საიდან მიდიხარ? დედოფლის წყაროდან. თანხას თქვენ იხდით მგზავრობის? ბატონო? თქვენ იხდით თუ არა? არ შეიძლება რომ მითხრათ? თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს? მაინტერესებს უბრალოდ თქვენთვის რა მნიშვნელობა არ აქვს? პასუხობთ მას. სად მუშაობთ? არ პასუხობთ. ბოდიშით. და ვინ გითხრათ რომ უფასო იყო თელავში წასვლა დღეს მარშრუტკით? არაფერი არ უთქვიათ, გენაცვალეთ. საიდან გაიგეთ ეს ინფორმაცია, საიდან მიიღეთ? რა ინფორმაცია? რომ უფასო იყო წაბრძანებული მაგრამ არ გადამიხადია თანხა და უხაცავად, მაგრამ აქ დაკითხვები არ შეიძლება. ჩვენზე არა თქვენ არ გეკითხებით. დედოფლის წყაროს რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე შოთა ჯამასპიშვილი. რომელი პარტიის? ნინო ბურჯანაძე, დემოკრატიული მოძრაობა. ეს რა სია გიკავიათ? სია? ჩემი მარშრუტკების სია არის. რა მარშრუტკები შეიძლება ვნახოთ? რა ვიცი ეხლა ეს პარტიის ის არის და რატომ უნდა ნახოთ? ანუ რას მარშრუტკების სია რას ნიშნავს? ხალხი რომელიც მე მყავს წამოყვანილი დედოფლის წყაროს რაიონიდან. თანხას ვინ იხდის ამ მგზავრობის? პარტია.